ესე იგი დილას გამოვიდიოდი სამსახურისთვის მივიდიოდი, გამოვიდიოდი 9 საათ და დაახლოებით 10-15 წუთი მე და ჩემი მეუღლე და აი რამოდენიმე სანტიმეტრი თუ მეტრით აქვცდა ეს ყველაფერი დაგვეცა თავზე, დაგვეცა ეს გაზის მილიგას და ეს ნაზი უზარმაზარი ნაზი მოსკდა და ეცა მეზობლის სახლს და მოკლედ ძალიან ცუდი მდგომარეობა იყო როგორც ხედავთ ახლაც ძიმე სიტუაცია, მაგრამ დავრეკეთ 112-ში, რეაგირება მოხდა ადგილობრივი სამსახურიდან ძალიან სწრაფად, დროულად მოვიდნენ, გადაიღეს სურათები და ახლა მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები. მე მგონი ყველაფერი დროულად ხდება და კარგად ხდება. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში ვითარება არ შეცვლილა, კვლავ ძლიერი ქარია. მუნიციპალიტეტის შესაბამის სამსახურები საგანგებო რეჟიმში მუშაობენ, რათა სტიქიის სალიკვიდაციო ღონისძიებები გაატარონ. ჩვენ მოუწოდეთ მოსახლეობას, რომ მაქსიმალურად მოერიდონ ქუჩაში გამოსვლას. ასევე აქტიურ რეჟიმში მუშაობს როგორც ენერგოკროს თანამშრომლები, ასევე სოკარის თანამშრომლები, რათა დროულად იქნეს აღდგენილი ელექტროენერგია და ბუნებრივი აირი. ჩვენ საგანგებოებში გავაგზავნებთ მთელი დღის განმავლობაში მუშაობას და დამატებით ინფორმაციას მივაწვდით მოსახლეობას.